თავზე გახატია ან გაწერია რაღაც. ხო. თუ გამოიცნობ ზუსტად 10 კითხვაში რა გაწერია ან რა გახატია, გადმოგცემ იმას, რაც თავზე გახატია ან გაწერია. მზად ხარ? კარგი რაღაც არის? მე ვფიქრობ, რომ ძალიან. ცოცხალი არსება ვარ? არა. ტექნიკა ვარ? არა, მეორე კითხვა. ყველა მიყენებს? კი, მესამე კითხვა. დიდი ნივთი ვარ? არა, მეოთხე კითხვა. მძიმე ნივთი ვარ? არა, მეხუთე კითხვა. საერთოდ ნივთი ვარ? ნივთი არ ხარ. ნივთი არ ვარ. კარგი. სუბუქი ვარ, რაც ვარ? კი. სუბუქი ვარ? სამი კითხვა დაგრჩა, ქრისტი, ბოლო სამი კითხვა, ამიტომ ისეთი კითხვები დასვი, რაც მართლა რაღაც მოგცემს. მსოფლიოში ყველა იყენებს ამას, აი ფაქტიურად სულ ყველა იყენებს? არა. არა? არა. ზოგადად ყველა იყენებს, აი შენ რაც გახატია, მაგას არა. საქართველოში? საქართველოში იყენებენ, კი. კარგი. ორი კითხვა, ერთი კითხვა დაგრჩა უპასუხოდ ეს კითხვა იყო. აი ერთს დაგიმატებ ჯანდაბას, ორი კითხვა. ვაიმე, ყველა იყენებს და მსუბუქია. რა შეიძლება რომ ვიყო? ნუ დაფიქრე, ქრისტი, რთულია რა თქმა უნდა. ესე გეტყვი რა. ხო. დაგეხმარები, ოღონდ ორი კითხვა გაქვს და უნდა გამოიცნო ზუსტად რა გახატია. კაი, დაგეხმარები. კარგი. ფული გაწერია. ხო. რაღაც ფული. რა ფული და რამდენი ეგ უნდა გამოიცნო შენ. თუ გამოიცნობ, მოგცემ ორ კითხვაში. 1000. არა. მეორე კითხვა. ერთი კითხვა დაგრჩა, მორჩა. აუ ზუსტად იცი 250 ლარს დავაწერდი. არა. არა? არა. რამდენი მაწერია? ერთიც მომეცი, ერთი შანსი. კაი, ერთი შანსი გაქვს კიდე. მოღონდ 500 ლარი. სხვათა შორის ქრისტი, არანაირი ერთი შანსი აღარ გაქვს. რატო? იმიტომ რომ შენი ისინი 10 კითხვა კი არა, 11 კითხვა მოგეცა. ეხლა მე-12 მომინდომე კიდე? თუ მე-13. რამდენი ეწერა? რა შენი საქმეა რამდენი 1000 იყო, ხო? არ იყო 1000. 250. არა.